Telecompania GMS-i წარმოგიდგენთ. Ინტერვიუ გიორგი ასანიძესთან. Ჩვენ რჩებით მაინც სტაბილურ ფედერაციად, წარმატებულ ფედერაციად და კახის ხელმძღვანელობით მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრს მივახცევთ. ბუდი საწევს ლაშა ტალახაძე 500 კილოგრამს. არის, რა თქმა უნდა, 500 სიდია ფიქსირო შევასრულოთ, არის მესამე ოლიმპიური ტიტული რო დავიცვათ. ვეყოლება თუ არა ქალი ძალოსანი პარიზის ოლიმპიადაზე. აი, გამორიცხული არა, გამორიცხული არაფერი არ არის. გამოიმეორებენ თუ არა მამის შედეგებს კახი და საბა ასანიძეები. აბიჯნობიჯმინდა, ვიარო არ მინდა ფორსე მოხდენ. 4 შაბათს 9 თებერვალს 12 საათზე ძალოსნობა სპორტის ანატომიაში.